სატყეო რეფორმის ფარგლებში მოსახლეობისა და კერძო სექტორისთვის მერქნულ რესურსებზე წვდომა გამარტივდა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით ქვეყნის მასშტაბით საქმიანი ეზოები შეიქმნა. ეს საქმიანი ეზოა, რომელიც თქვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზეა. აქ შეძლებთ მარტივი პროცედურებით შეიძინოთ შეშა, ასევე სხვადასხვა ხარისხის მერქნული რესურსი. შესაბამისად, ხე-ტყის საკუთარი ძალებით მოპოვება აღარ მოგიწევთ. აქვე შესაძლებელია ტყით სარგებლობასთან დაკავშირებული მომსახურებისა და ინფორმაციის მიღება. საშეშე მერქნის შესაძენად წარადგინეთ საიდენტიფიკაციო მონაცემები. ოპერატორი ელექტრონულ სისტემაში შეამოწმებს, ხართ თუ არა რეგისტრირებული შეშით მოსარგებლე ყომლთა სიაში და გამოყენებული გაქვთ თუ არა თქვენთვის განკუთვნილი შეშის წლიური ლიმიტი. ადგილზე შეიძინეთ ხე-ტყით სარგებლობის ბილეთიც. გადაიხადეთ სასურველი მოცულობის საშეშე მერქნის საფასური ადგილზე, საბანკო ტერმინალის საშუალებით ან ლიბერთი ბანკის ნებისმიერ ფილიალში. სურვილის შემთხვევაში, საქმიან ეზოში ტრანსპორტირების სერვისითაც შეგიძლიათ ისარგებლოთ. საქმიანი ეზო. მარტივი გზა თბილი ზამთრისთვის.